მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში უნდა გაჩვენოთ თუ როგორ გამოდის ფული ryzehash-დან, ანუ წინაზე რაც განვიხილე წინა ვიდეოში იმ აპლიკაციიდან, მოკლედ რაც ძალიან მარტივი არის. უნდა ქონდეთ აპლიკაცია ან საიტი ან რაღაც exchange სადაც გადაიტანთ ამას. მე ამ შემთხვევაში OKX გამოვიყენებ, აი როგორც ხედავთ 3.22 და რაღაცა ვარდი ექსი მაქვს და დღეს გავიტან აქედან 11. აი ამას რა გარჩ რაც არის ეხა ბალანსი. ამის დაჩქარება იმით მოხდა რომ რეფერალები დამემატა, ანუ 6 კაცი დამემატა და ზოგმა ჩარიცხა იყი და რაღაც და ნუ აქედან რეფერალური ერნინგიც დამერიცხა და ჩემიდას 24 საათის განმავლობაში 3.79-ს გავაკეთე და მოკლედ დაემატა ყველაფერი ერთმანეთს და ავედი ხა 11.62 დროზე, ხო? გადავედ withdraw-ში ხა. Withdraw amount, ანუ ამას დავაკოპიე პირდაპირ, paste, ანუ რამდენიც უნდა გამოვიტანოთ, აქ უნდა ჩავწეროთ your wallet tron trc20, ხო? გადავდივართ OKX-ზე. დავაწყობთ ასეთებს, ჩამოვალთ withdraw-ში არ deposit-ში უნდა შევიდეთ. შევდივართ deposit-ში, მოკლედ აი აქ. აქ მოძებნით ახლა trons, მოძებნით ახლა trons, ან trx. ავიღეთ TRC20-ის მისამართს, დავაწყობთ ამას, დავაწყობთ next-ს. დაგენერირდება ახლა აქ ჩვენთვის გადახდეს ლინკი ეს რა ვთქვათ და ყველაფერი არის მარტივად. ანუ ნახეთ წინაზე ვიდეოში ვახსენე რა შეცდომაც დაუშვი, ანუ აქედან გამოტანის მინიმალური რაოდენობა არის 2 ტრონი და აქ ჩარიცხვის მინიმალური რაოდენობა არის 10 ტრონი. მე ჩავრიცხე 2 და ამიტომ არ დამერიცხა. თქვენც ეს შეცდომა არ დაუშვოთ, სადაც გადაიტანოთ, ნახეთ მინიმალური საიზზე შეტანის ის რამდენი არის საფასური რა. საფასურია რაოდენობა. აი აქ ჩავწერთ ახლა ამ ტრონის მისამართ ჩვენს ეს დავაწყობთ next-ს. ხო, აი 11.6 დაკოპირებული და არქნა პირდაპირ რომ უნდა ჩამეწერა. Withdrawal request successfully your payment will be made automatically shortly. Important your withdrawal transaction will be confirmed shortly. You must add your withdrawal proof to the Telegram chat section. ხო, კი ბატონო, დავაწყობთ next-ს. აი გამოვიდა ახლა ეს, აი აქ დაგვაკლდა, როგორც შეხედეთ და დაველოდოთ ახლა, დავაპაუზებ ვიდეოს ან რაღაც ვიზამ და ნახოთ რამდენ ხანს ჩაგვერიცხება დაახლოებით. ხო, აი როგორც კი აი ვიდეო მოგჭი თუ არა, ანუ აუტროს ვაკეთებდი უკვე. ამ დაგემშვიდობეთ უკვე იდეაში და აი დამიჯდა ის რაოდენობა, რა ქვია. რამდენი გამოვიტანე? 11 და რაღაცა გამოვიტანე. ხო, 3 მქონდა, ანუ ავიდა 14, ანუ 1.24 დოლარზე რა. ხო, ანუ მეგობრებო, როგორც ხედავთ, კიდევ ერთი მუშა ვებსაიტი დაემატა ჩვენს კოლექციას, ესე რომ ვთქვათ, აპლიკაციების. და რავი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. დეჟავე მოგ მეორე თვით ახი. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, თუ რამე შეკითხვები გაგიჭირდეთ, კომენტარებში დამიწერეთ და გაგცემთ პასუხს აუცილებლად ან პირადში მომწერთ Facebook-ზე, გვერდიდან გადადით და ანუ მიდის პოსტები და იქიდან დაამოღავით ვინც ვარ. ძალიან მინდა კიდე გთხოვოთ, რომ არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ ვინც გვიყურებს, დაახლოებით 70% არ არის გამომწერი. და თუ გამოიწერთ, ანუ უკეთეს იქნება თქვენთვისაც და ჩემთვისაც, იმიტომ რომ კარგ აპლიკაციებზე ვდებ ვიდეოებს და რაც უფრო მალე გაიგებთ და მალე დაიწყებთ ესეთი რაღაცებიდან ფულის გაკეთებას, მე უკეთეს თქვენთვის. ასე რომ გამოიწერეთ არხი და თუ ანუ არ მოგეწონებათ კონტენტი, მე უბრალოდ შეგიძლიათ რომ unsubscribe-ი გააკეთოთ, არ იქნება პრობლემა. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით ახლა და შემდეგ ვიდეომდე. კარგი